Salami kabaton thea, didi madloba ro dro gamonakhet chventvis, ars tu ise akhlos aris Priansoni, ik sada chveni kveqna sadats vimqopobi, tumsa zalyan gvikharia is garemoeba rom am mnishnelovan dges kartvelebi ვინც დღეს უნდა დაჯილდოვდეს მარტონი არ არიან და მე მგონი ყოველას დიდი ქართული შემადგენლობა არის რა და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ეს მიმართულება და ჯერ რო გითხრათ თვითონ დღევანდელ დღეზე მის მნიშვნელობაზე ღონისძიებაზე და იმ ბიჭებზე რომლებმაც ეს ჯილდო აიღეს ამ ბრიანსონის სცენარის თქვენი თვალით ხედავთ დღეს ამას სოფლიოს მთამსვლელების ყურადღება მოპყრობილი და ყველანი ველოდებით იმ წუთებს, როდესაც უკვე ჩვენი ქართველი მთამსვლელების მიერ განხორციელებული ასვლა დაჯილდოვდება და ეს იქნება ქართული ალპინიზმის ისტორიაში პირველად. არ შეიძლება ეს არ გვიხაროდეს, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ქართველი მთამსვლელების და ქართული მთამსვლელობის ტრადიციის აღიარება, ეს არის ქართული სპორტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ვართ აქ. საფრანგეთის ყველაზე მაღალ ქალაქში, ბრიანსონში, რომელსაც აქვს დიდი ტრადიცია ასევე და თითქოს შეჯიბრიც არის ეს ერთგვარი მსოფლიოს სხვა ქვეყნების ალპინისტებს შორის და ალპინისტებთან და რა თქმა უნდა ჩვენ თავმომწონეთ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ თვლით რომ ვართ მთამსვლელობის ერთ-ერთი ფუძემდებელი ქვეყანა და ამ სახეობა სპორტის ჩაეყარა საფუძველი სწორედ ქართული კავკასიის დიდ მთებში და ორმაგად გვიხარია ეს დიდი მიღწევა, რომელიც ისტორიული ფაქტია. პრესტიჟული ჯილდო, რომელიც ჩვენმა ალპინისტებმა უნდა ჩამოიტანონ საქართველოში, ოქროს წერაყინი, როგორ განავითარებს ამ მიმართულებას, უფრო მეტად დეტალურად რომ გითხრათ ამას. ეს უმაღლესი ჯილდოა მთამსვლელობაში და მსოფლიო დონის სპორტულ მიღწევას უსვამს ხაზს ქართველების მხრიდან. ამიტომ ჩვენ რასაკვირველია, როგორც სპორტსმენები, ასევე სახელმწიფო, ამას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ერთის მხრივ ქართული მთამსვლელობა კიდევ უფრო მეტად ხელშეწყობილი იყოს და ჩვენი სამი მთამსვლელის გამარჯვება არ დარჩეს მხოლოდ ერთჯერად აქტად და უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს დაინტერესებული სპორტის ამ სახეობით. ასევე ეს შეიძლება აღმოჩნდეს ხელშემწყობი ფაქტორი იმისათვის, რომ საქართველოს მთები და ქართველი სპორტსმენები კიდევ მეტად დაინახონ სხვა სპორტსმენებმა და თუნდაც მოყვარულმა ალპინისტებმა, რომლებიც ჩვენ თვით რომ ბევრნი არიან და მრავლად დადიან ჩვენს მთებში, მაგრამ ეს მაინც ცოტა. აი, იმასთან შედარებით რამხელაც არის ინტერესი ზოგადად მაღალი მთისადმი. პოტენციალი არის ძალიან დიდი და რასაკვირველია, ამას ჩვენ განვიხილავთ როგორც ნახტომს. თუმცა აქვე ყოველთვის ხაზს უსვამთ, რომ ეს ჩვენთვის მართალია ისტორიული მსოფლიო დონის ჯილდოა, მაგრამ ჩვენთვის ეს არ არის უცხო სპორტის სახეობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ჩვენ 1900-იანი წლებიდან უკვე ვიყავით მთაში და ვიპყრობდით სხვადასხვა მწერვალს, ასე ერქვა მაშინ. და ყავდნენ ალპინისტები და მთამსვლელები არამხოლოდ მამაკაცები, არამედ პირველი მსოფლიოში, პირველი ვინც ქალი, ვინც დადგა უშბაზე ფეხი იყო ქალი, ალექსანდრა ჯაფარიძე. ჩვენ ვართ ხერგიანების ქვეყანა და ასე შემდეგ. ამიტომ საამაყო გვაქვს 1920-იანი წლებიდან დღემდე ბევრი საუკუნეზე მეტ ისტორიას ითვლის ქართული მთამსვლელობა და ამიტომ ეს ყველაფერი ერთად გაერთიანებული რასაკვირველია ჩვენ მოგვცემს იმის საშუალებას, რომ მეტი პროექტი მოვიზიდოთ ერთობლივი, იქნება ეს სკოლების, მთის გიდების მომზადების, ახალგაზრდებისთვის ალპინისტური ბანაკების გაცოცხლებისთვის, იმიტომ რომ მაგალითად თუ ჩვენს ბავშვობაში ჩვენ გვახსოვს აილამა და ვთქვათ ჯუთას ბანაკები, სადაც მიდიოდნენ მოსწავლეები და მთასთან ურთიერთობას სწავლობდნენ, ეს ყველაფერი დღეისათვის აღარ არსებობს და ჩვენ დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ ეს ორი ბანაკი განვახლოთ და მე მქონდა აქ უკვე საუბარი საერთაშორისო ფედერაციასთან, რომ მუცხოელებიც ჩაერთონ ამ ბანაკების აღმშენებლობების პროცესში ჩვენთან ერთად. ირადა თქვენთვისაც არ არის, მე რამდენიც ვიცი, ეს სპორტის სახეობა უცხო, იმიტომ რომ
თქვენს გაქვთ გარკვეული გამოცდილება და ამაზე რომ მოგვეყვეთ. მე რასაკვირველი არ ვარ პროფესიონალი მთამსვლელი და არც პროფესიონალი სპორტსმენი, თუმცა მთა ძალიან მიყვარს ბავშვობიდან. ჩემი ფესვები ნაწილობრივ მთაშია ასევე და მუდმივად ვიყავი ხოლმე დაინტერესებული მთამსვლელობას, ამას ვერ დავარქვი მთაში სიარულით. ყველაზე დიდი ბჭყალებში მიღწევა, რაც როგორც მოყვარულს, მთის მოყვარულს მქონია, ეს არის აფრიკაში მოგზაურობა, მთაში მრავალდღიანი სიარული და კილიმანჯაროზე ასვლა, რომელიც რა თქმა უნდა დაუვიწყარი მოგონება. ასევე ჰიმალაიში სამკვირიანი აღმასვლა, რომელიც დასრულდა იმით, რაც არის დიდი წარმატება მოყვარულების წრეებში. ეს გახლავთ ჯომოლუნგმას საბაზო ბანაკი, რის მერეც უკვე პროფესიონალი უნდა იყო, რომ მწვერვალისკენ წახვიდე. ეს კიდე უფრო მეტ შესაძლებლობას მაძლევს, რომ დღევანდელი ჯილდო ჩვენი მთამსვლელების სათანადოდ შევაფასო, იმიტომ რომ მთასთან ურთიერთობა მხოლოდ სპორტი არ არის, ეს არის რაღაცა სპეციფიური კულტურა, როგორ უნდა მოექცე მთას იმისთვის, რომ მან მიგიშვას, აგიშვას და მოქცეს გამარჯვების საშუალება. რა კონკრეტულ გეგმებზე შეიძლება ვიმსჯელოთ მომავლისთვის? სპორტის სამინისტრო ორ მიმართულებას უწყობს ხელს და აფინანსებს, ეს არის ალპინიზმი და მეკლდეურობა. ორივე მიმართულება ჩვენთვის მნიშვნელოვანია თანაბრად და რასაკვირველია, ჩვენ გავაგრძელებთ ფიქრს იმაზე, როგორ უნდა წლებთან ერთად კიდევ მეტად გაიზარდოს დაფინანსება მიმართულებით. მეკლდეურობის მიმართულებით ჩვენ რამდენჯერმე გავზარდეთ 2022 წელს ბიუჯეტი და შევძელით, რომ ორი სპორტსმენი უცხოეთში გაგვეგზავნა მოსამზადებლად იმისათვის, რომ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე ვიფიქროთ ფრთხილად, მაგრამ ამავდროულად გაბედულად ლიცენზიის მოპოვებაზე. მთამსვლელების ის ექსპედიცია, რომელიც დღეს ბრიანსონში გვირგვინდება მსოფლიო დონის ჯილდოთ, ოქროს წერაყინით, ასევე სამინისტრომ და ასევე რასაკვირველია ფედერაციამ ჩვენი დაფინანსებით ხელი შეუწყო სპორტსმენებს. ეს რა თქმა უნდა არამც უნდა გაგრძელდეს, არამედ გაძლიერდეს. მაგრამ მნიშვნელოვანია მასობრივი სპორტის მიმართულებით მუშაობაც, იმიტომ რომ მთის ამ სპორტს აქვს დიდი პოტენციალი, რომ მოწაფეები სკოლიდან სტუდენტები მოიზიდოს და განათლება, რომ ის მთის გიდები, ვინც პროფესიონალებს თუ მოყვარულებს მასპინძლობს მთაში და გზას უკვალავს, იყოს პროფესიონალი. მე როგორც მოყვარულს, მე ჩემ თავზე გამომიცდია, რომ რომ არა პროფესიონალი გიდი, შეიძლება ისეთ შედარებით მარტივ მწვერვალზე, როგორიც არის უჰურუ, კილიმანჯარო, შეიძლებოდა ჩვენ ვთქვათ ექსპედიციის რამდენიმე წევრი დავღუპულიყავით. ეს აუცილებელია, რომ სწორი რჩევა მიიღო. შენ გონია, რომ არაფერს არ აშავებ თითქოს, მაგრამ რაღაცა ცუდ ნაბიჯს დგამ, რაცაც გიდი ხედავს და ამას სპეციალური განათლება სჭირდება. ძალიან დიდია საერთაშორისო პარტნიორების და ფრანგების დახმარება, იმიტომ რომ ჩვენი გიდების ეროვნული ასოციაცია საერთაშორისო ასოციაციაში გაწევრიანდა. მნიშვნელოვანია ასევე სპორტის ეს მიმართულება პოლიტიკურადაც, იმიტომ რომ ეს ის საერთაშორისო ფედერაციები და ასოციაციებია, ვინც როდესაც ჩვენთან თანამშრომლობენ, ასევე დიდ ყურადღებას აქცევენ მაგალითისთვის ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, იმიტომ რომ არაერთი მწვერვალი შეიძლება იყოს ვთქვათ ისეთ ადგილას, სადაც აღმასვლამ შეიძლება დააზიანოს ჩვენი გრძელვადიანი ინტერესები და ამას ყოველთვის ისინი პატივცემენ. ამიტომ ვართ ძალიან იმედიანად, რომ დღევანდელი დიდი ჯილდო ბრიანსონში ჩვენი მთამსვლელებისთვის მოიტანს ახალ-ახალ ინიციატივებსა და პროექტებს ჩვენი ქვეყნისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენ, ულოცავთ ჩვენ თავს და საქართველოს, იმიტომ რომ ნამდვილად საქართველოში მოდის მთასვლელობის ალპინისტების ოსკარი, რაც არის ძალიან დიდი გამარჯობა. გილოცავთ ყველას. ჩვენს გილოცავთ. მადლობა დიდი.